მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. მესამე პირის აქტიურობა თქვენს დასაშორებლად. ვინ არის? Რა უნდა? Რატომ სურს რომ თქვენ დაშორდეთ ერთმანეთს? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და შვიდ პოზიციად. დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Ესე იგი, სქემის მიხედვით გავშალოთ. Პირველი, თქვენ ორნი, თქვენი გრძნობები და სიყვარული. Როგორ ხედავს დარო თქვენს გრძნობებს და თქვენ სიყვარულს? Პირველი. მეორე, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის? Მესამე, მისი დამოკიდებულება მესამე პირთან. Აი მესამე პირთან, რომელსაც სურს რომ თქვენ დაგაშოროთ და ყველანაირად, ყველანაირ გზას მიმართავს. ყველანაირ გზას მიმართავს რომ თქვენ დაშორდეთ ერთმანეთს. მეოთხე, მესამე პირი ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე. მეხუთე, რა ხდება მათ შორის? Და ესა მეექვსე, მეექვსე მეშვიდე დაგვრჩა. მეექვსე, თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. Oi, ori am uita. Tkveni adgili am urtiertobashi. Da meshvite, rshevat arosgan, ghirs tu ara tkveni partneristvis pikri da nerviuloba. Meshvite. Isev ori am uita, nu vreau ca iqos. Poate se iqos saqiro. Pirveli. Tkven orni. Tkveni grznobebi da siqvaruli. Aba shevkhedot erti tkveni grznobebi da siqvaruli. Ak amovida situatsia grznobebi, rotsa adamiani ar ari chamoqalibebuli. Sheileba itsit ra aris, sheileba zalyan geqvardet, magram es ar iqos zlieri siqvaruli. Mentalur doneze siqvaruli ar iqos. Es iqos khortsiel doneze siqvaruli, kho? Khshirat eshlebat adamianebs khortsieli da mentalur siqvaruli. Mis gareshi ar shemizlia isa esa. Magram gavadro da zalyan advilat ivitsqeben. Moglet es gznobebi ar aris mentalur doneze urtiertoba. Sheumdgari ori adamiani. Itsit ra ari ak kalbatonia upro. Kalbatonia upro, romelits artulebs da upro rogor gitkhrat. Ar არის ისეთი ღრმა ეს ურთიერთობა. Უფრო შეუმდგარი პიროვნება ჩანს, აი აქ ეს ქალბატონი. Თქვენ ორნი, თქვენი გრძნობები და სიყვარული. Ნახოთ ახლა შევეკითხოთ თქვენი გრძნობები და სიყვარული, თქვენ ორის. Როგორც ხედავ, აქ ეს ურთიერთობა არის ამ ეტაპზე დაპაუზებული, იმიტომ რომ თქვენ აქ ჩახართ მარტო. მარტო და სამუშაო. Marto და ფინანსები. Მეორე, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის? Ნახოთ ერთი, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის? Იმდენად ძვირფასი ხართ მისთვის, რომ თქვენს გარეშე ამ ადამიანს უბრალოდ ხასიათი აქვს მოშხამული. Სხვა არავინ არ აინტერესებს, არც არაფრის კეთება არ უნდა, შემოქმედებითად არის აბსოლუტურად ჩაკეტილი, ვერაფერს ვერ უდებს გულს ეს ადამიანი. Moget veravin ver ekareba, veravin ver elaparakeba. Qelas ejiqhineba, vints ar unda daelaparakos tkvens gamo. Mesame, misi damokidebuleba mesame pirtan, romelsats vambobt rom ai mesame piri apujebs tko am urtiertobas. Misi damokidebuleba. Minda gitrat rom mesame pirtan dasrulebuli aks urtiertoba, ai es. Dasrulebuli aks mesame piri veraphers veraketebs tkven dasashoreblat. Რაღაცა მოხდა, რის გამოც უბრალოდ აი ახლა დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ ერთი, მეოთხე, მესამე პირის ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე. მესამე პირის ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე. Იცით, ამ პიროვნება მესამე პირმა უკვე იმოქმედა. Იმოქმედა, მაგრამ ეხლა უკვე განზია გასული.
მესამე პირი ზემოქმედება თქვენს პარტნიორზე ნამდვილად არის, აი ზემოქმედება. Შეიძლება ითქვას, რომ აი ამ მესამე პიროვნებამ, მესამე პირმა, რომელიც ძალიან უხეშად ჩაირთო ამ ურთიერთობაში, ინფორმაციულად, ენით, რაღაცა გაავრცელა, რაღაცა ამბავი მიუვიდა ყურამდე, სავარაუდოდ თქვენს პარტნიორს და გამოიწვია ის, რაც გამოიწვია. Შეიძლება ეჭვიანობის ნიადაგზე ეს ადამიანი ამჯობინებს, რომ ცოტახანს გავიდეს ცალკე თქვენგან. Ესე იგი, მეხუთე რა ხდება მათ შორის, ესე იგი მესამე პირსა და თქვენს პარტნიორს შორის რა ხდება, ვნახოთ ერთი. Რა ხდება? Არც არაფერის. Არც არაფერი არ ხდება თქვენი პარტნიორის მხრიდან, არაფერი არ ხდება. Ხოლო მესამე პირი ოცნებობდა რაღაცას. რაღაცა ქონდა გეგმაში, მაგრამ არ გამოუვიდა. კოვზი ჩაუვარდა ნაცარში, რომ იტყვიან. არაფერი არ გამოუვიდა. Გარდა იმისა, აი გამოუვიდა რა იცით, გამოუვიდა ის, რომ დაპაუზებულია თქვენი ურთიერთობა და ეს პიროვნება, თქვენი პარტნიორი არის აი ასე. მარტოობაში დუმს განმარტოებულ მდგომარეობას ამჯობინებს. Არავინ არ ურეკავს, გამორთული აქვს მობილური. არავისთან კონტაქტში არ შედის. აი ესეთ მდგომარეობაშია. მეექვსე, თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში, ნახოთ ერთი. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ ამ პიროვნებისთვის, რომელსაც ძალიან უყვარხართ, მინდა გითხრათ. ეს პიროვნება არის ძალიან ისეთი მგრძნობიარე, მაგრამ სხვათაშორის აკონტროლებს თავის გრძნობებს. მეფეა, მაინც მეფეა. ეს არის თასების მეფე. მართალია, სიყვარული შეუძლია, ემოციური კარტია. Დიდი სიყვარული შეუძლია, მაგრამ ამავე დროს არ კარგავს თავს. თავს არ დაკარგავს, აკონტროლებს ამ მდგომარეობას. Შემდეგ, მე-7 შევატაროსგან ღირს თუ არა თქვენი პარტნიორისთვის ფიქრი და ნერვიულობა. ვნახოთ ერთი, ღირს თუ არა თქვენი პარტნიორისთვის ფიქრი და ნერვიულობა. თქვენ არ იმჩნევთ, რომ გენატრებათ თქვენი პარტნიორი. Არადაც ძალიან გენატრებათ. სხვათაშორის თქვენს ძალიან ენატრებით თქვენს პარტნიორს, მაგრამ ნაბიჯის გადმოდგმაზე იკავებს თავს. ესეთია. ეს არის მონეტების რაინდი, რომელიც თავს იკავებს. აბა ვნახოთ ერთი, შევხედოთ ერთი თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად ჩანს აქ. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად ჩანს. ეს არის ამოვიდა არკანი, როცა ჩანს, რომ ურთიერთობა ჭირდება, ასე ვთქვათ, რაღაცა სული შთაბერვა, თორემ დასრულდება, იცოდეთ, დასრულდება ეს ურთიერთობა. გზების ძიება, მოლოდინის რეჟიმი, ფიქრიანობა, სამყაროს დახმარება. თქვენი დიდი სიხარული ჩანს, ექვსიანის კვერთხები. ამ ეტაპზე თქვენ ყველაზე მეტად გაგეხარდებოდეთ რა? მასთან შეხვედრა და ურთიერთობის დალაგება. და იქნება კიდევაც ეს. თქვენი დიდი სიხარული ჩანს, ტრიუმფალური სვლა. თქვენ იმარჯვებთ. პიროვნება, რომელიც სავარაუდოდ ეჭვიანობის გამო გადგა თქვენგან, ის ისე ბრუნდება, იმიტომ რომ უბრალოდ რწმუნდება თქვენს ერთგულებაში. და ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები, თავიდან კი ამოხვედით, როგორც ჩამოუყალიბებელი პიროვნება, მაგრამ საკმაოდ ჯიუტი. აბა ვნახოთ ერთი, თქვენი გრძნობები და თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი გრძნობები, თქვენ ძალიან მოწყენილი ჩანხართ და ერთი სული გაქვთ, როდის იქნებით ერთად, გვერდით დაგიდგეთ და უბრალოდ მარტო არ იყოთ. გამოვალი სიტუაცია, რა თქმა უნდა, დასრულდება. თქვენი ემოციები ჩანს. რაც არ უნდა უარყოთ, რომ თქვენ თავს შეიკავებთ, არანაბიც არ გადადგავთ, ასე შემდეგ თქვენი ნერვიულობა ჩანს. თასების დედოფალი. თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. მაგრამ ეს უკვე წარსულია. მომავალი, თქვენ ჩახართ აი ესეთი გაძლიერებული და თქვენ ამ სიძლიერით
სულიერი მენტალური სიძლიერით მოიგებთ. Თქვენთან ბრუნდება ეს პიროვნება და ვნახოთ აბა მისი დაბრუნება. Მისი დაბრუნება და ამისთვის მოდით აი ამ კარტს ავიღებ 78 კარის დასთან. 78 კარის წარს შევეკითხოთ ერთი. Მისი დაბრუნება თქვენს ურთიერთობაში რა კარი გაიხსნება, რა სინათლე გამოჩნდება, ნახოთ ერთი. Თქვენს ურთიერთობაში რა სინათლე გამოჩნდება. Თქვენს ურთიერთობაში რა სინათლე გამოჩნდება, ნახოთ ერთი. Ეს დროებითი დაშორება თქვენ ორივეს გაჩვენებთ თუ რამდენად გიყვართ ერთმანეთი. Აი ამას გააცნობიერებთ. Რასაც ამდენხანს ვერ ატყობდით, ვერ ამჩნევდით. Რამდენად ძვირფასი ხართ ერთმანეთისთვის და ეს ურთიერთობა კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. Კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. Იმიტომ რომ ასეთ გამოცდას შეყვარებულები რომ გაუძებენ და რომ გადალახავენ. ისინი სავარაუდოდ უკვე დიდხანს იქნებიან ერთად და დაოჯახებითაც დაგვირგვინდება მათი ურთიერთობა. აი ამისი თქმა მინდოდა. ესე იგი ჩვენ რაზე ვისაუბრეთ დღეს? Რაზე ვისაუბრეთ და ვისაუბრეთ ამაზე. Მესამე პირის აქტიურობა თქვენს დასაშორებლად. Მესამე პიროვნებამ ვერ ჩაიგდო თქვენი პარტნიორი ხელში, მაგრამ საკმაოდ არასასურველი დღეები კი გამოგატარათ ორივეს. Ეს კი გააკეთა. Ნამდვილად. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ორი დასტა. ერთმანეთზე უკეთესი და ჩემი საყვარელი დასტები. Მოკლედ, შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ, დაალაიქეთ ეს. აი ესე, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია პირველში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის, რომ რეზონირდეს გესმით აი ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. თქვენი ლაიქები ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო, ეს მემაძლევს ხალის და სტიმულს. Აგრეთვე ტაროსთვის არის აუცილებელი თქვენი ლაიქები, როგორც ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა. ტაროს განხებულობთ ინფორმაციას, თქვენ კი ალაიქებთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც დარწმუნებული ვარო გინდათ. Რომ დიდხანს იყოს ეს ჩვენი არხი და მქონდეს წვდომა თქვენთან. Აი ამ უხილავ აუდიტორიასთან. Ასე შემოკარგებო, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი, თუმცა ვერ ხედავდით, მაგრამ მე გრძნობ რომ მიყურებთ და მისმენთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და აღარ იყოთ აი ეს სტუმრის სტატუსით შემოსული. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეგეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენთვის. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ იქნებით შემკითხველი. დასვათ შეკითხვას და ჩავეკითხებით ტაროს. Მიიღებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებული. აი ესე გვეხმარება ტარო ჩვენ. Რომ შევინარჩუნოთ და შევინახოთ ნერვები, რატომაც არა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.